კოალიცია ცვლილებების წევრის ნაბიჯის წარმომადგენლის ჯგუფ დაიტოვა ესადმინისა და ნოემბრის საპროტესტო აქციების სხვა აქტივისტების. სულ 11 პირის ადმინისტრაციულ საქმეს იხილავს თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე. ზვიად ცეკვავა. ვიდან ერთკვირაზე მეტი გავიდა უკვე, რომელიც მე ტიტუშკის მიერ მაქვს მოყენებული შუშის ბოთლით და მიუხედავად იმისა, რომ ოპერაცია ჩატარდა და ჩემთვის რეკომენდებულია ახლა კურნალობა და ბინაზე ყოფნა, მე მოვედი ამ ადმინისტრაციულ პროცესზე და მინდა საზოგადოება მიხილოს, როგორია ის სისასტიკე და ის სახე, რომელთაც დღეს მოქმედებს ხელისუფლება. არაფერი მოქმედება არ დაწყებულა, მიუხედავად არაერთჯერადი თხოვნისა ჩემი მხრიდან, მადგა გამოხმაურება გამოკითხვასთან დაკავშირებით არ არის სამაგიეროდ. დღეს მე ადმინისტრაციული წესით ჩემზე მიიღებენ გაწყვეტილებას. აი ამ სასამართლოში, სადაც არ დიქტატურა გაფორმებული, 100%-დან 100%-ში ყველა საქმეში სასამართლოს გამოაქვს გამოთხოვნებელი გადაწყვეტილება. რა შეეხება დღევანდელ საქმესაც, აღნიშნული საქმეს ახალგაზრდა ადამიანებს ედავებიან, რომ მათ გადაკეტეს ხელოვნურად გზა, მაგრამ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, აღნიშნულ აქციებზე ხო ყველა უყურებს მედია საშუალებებს, კიდე თქვენ მედიას, რომ ათასობით ადამიანი არის აღნიშნულ აქციებზე. აქედან გამომდინარე, ესე იგი 1000 ადამიანი უკვე ხელოვნურად ვეღარ გადაკეტავს გზა. ეს ადამიანები კეტავდნენ გზას უკვე არახელოვნურად. ესე აღნიშნოთ, აქედან გამომდინარე ადმინისტრაციული სამართა დარღვევის ოქმი არის არაკანონიერად.